ბედნიერი ვარ, რომ თქვენთან ერთად დაგებები 2011 წლის შემოსვლას. ამ ლამას თითქმის თოვლით დაფარულ მორთულ მოქარგულ ვითარებაში სიხარულით მინდა შეუერთდე თქვენს განწყობილებას, თქვენს კეთილ სურვილებს და მინდა გისურვოთ, რომ 2011 წელი თქვენთვის ყველა პატარასათვის, ჩემი ქალაქის ყველა აღსაზრდელისთვის, სრულიად საქართველოს ყველა პატარასთვის ყოფილიყოს ულევი სიხარულის, ულევი სიყვარულის, კიცე ჯანმრთელობის, ბედნიერების, ხვავის, დოლათის, ბარაქის მომტანი და იმ სურვილების, იმ უცნებების, იმ კეთილკეთილი ფიქრების შესრულებელი, რომელიც თქვენ პატარა გულებში გაქვთ. დაგლოცავთ დედაშვილური სიყვარულით და მინდა, რომ ძალიან, ძალიან ბედნიერები იყოთ. ბრავას დაიწყეს. Yeah.
თანანადები ჩვენი. ვითარცა ჩვენ მივუტევებთ ჩვენ და დანუ შეგვიყვანებ ჩვენგან საცდელსა ბროტისაგან. ამინ. შემო პატარო, გიბოცა ახალ 2015 წლის შემოგზანებას. დაიამ ჰასტუდესი სიყარული მეგნიერება ჯანმრთელობა შვილთა სიმრავლე დაგბედებოდეთ ტრადის გრუდული დამუხის ჩერო ჩხრებით აყნებით დაბუდეებით ამაღლდით ჩვენო ფუძევდა ჩერ ახალო წელო სალამი შედა ესმე გეძახი ადგილის დედა მე ნადი ყარაჩი ხედამკა ქართველი ქალ დასა ბაბიდან ჩვენი ქართლიზა მისი ფიგრის და მისი ნაგლის მლა ჩველი მისთა უნისლო დღედ მე ქართლის დედა აჰა ეს თაში შაშო შაფარით გადავართ ხოლმა ისვინეთ შენ ხორდამი ლოცო დედა ქალაქი ხორდამი ლოცო შამშობლოს შენი მე დედა და ბა დედა ენა ხორდამი ლოცო შენი აყვანი მე დედა და ბა დედა მიწა მიწადეს ხაც სისხლით ნაბალი ვარდე და ბოძი დალოცე სახლი შედობით მოხვე წელო ახალო ვიდე დიდიებს რომელი ხალხი ქვეყნად სიცოცხლის ნელი ახალი დედა განამაყა ქართლისა ქვეყნას წვდება ფიქრები ჩემი შიდობით მოხვე წელო ახალი ამაერჯერ შემოდავარ გუგუნამდე ჯერი ილოდენ
ვიცანდი ჩვენთან ბავშვებთან ფიფია. გეთოვასიც გაომკეთე როგაცე აბოლოსი მიწი ძელი წელწად და ხალშევოდი ვისაც ცეპის გაკ ჩურდ გული ქოდეც წამწელი კერას კალთა დააფარ ბოლოტის გან დამწკე მიწკე ძელი ცემი ელგეცალოკე ნათელი მამი ძალე დამიროცე კუთეუ Thank you.